მოგესალმებით. Დღეს ჩვენი ჩვეული გადაცემით ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად ხვდებით ერთმანეთს. Ძალიან საინტერესო თემები მოგიმზადეთ. Საკმაოდ ხშირად მესმის ხოლმე, განსაკუთრებით ვინც აი მე ვენახება მეღვინეობის დარგში ახალი შემოსულები არიან და უნდათ თავისი პატარა ოჯახური მარანი გააკეთონ და ისე ზოგადადაც ვისაც აინტერესებს, ანუ იმ ადამიანებს ვისაც უნდათ იყიდონ და გაარჩიონ ერთმანეთისგან სხვადასხვა ღვინოები, აი რას გულისხმობ ამ სხვადასხვაში, ეს არის ბიომიმართულება, ბიოღვინო, ნატურალური ღვინო, ბიოდინამიური, ჩვენ ამ სამივე თემას განვიხილავთ მართალი არა დღეს ყველაფერს ერთ გადაცემაში, დღეს გვექნება საუბარი ბიო ვენახზე, ბიო ღვინოზე, ყავ ძალიან საინტერესო სტუმარი. Ასევე ჩვენ გვექნება მეორე ნაწილში ძალიან მაგარ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ქართველებს საამაყოდ გვაქვს ის, რომ დღესდღეობით უკვე ხანგრძლივი მაცერაცი დაყენებული ღვინო ოივე სპეციალური ღვინოების ჩამონათვალს დაემატა. Da, ეს ყველაფერი შეიქმნა ქართული ქვევრის ღვინის მაგალითზე, ანუ მომზადდა ეს, ასე ვთქვათ, რეგულაცია ქართული ქვევრის ღვინის მაგალითზე და ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო საუბარი საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრთან, ბატონ ლევან დავითაშვილთან, თუ როდის დაიწყეთ ეს პროცესი და როგორ მივედით აი ამ რეზულტატამდე, რომ 26 ნოემბერს უკვე ეს ოფიციალურ დოკუმენტად შედგა. Მესამე ნაწილში კი გვექნება პირველი თემის გაგრძელება და ვესტუმრებით იაგო ბითარიშვილს და მასთან ერთად ვისაუბრებთ, როგორ დაიწყო მან თავისი მეღვინეობა, როგორც ვთქვით, ის ბიომიმართულებით მუშაობდა, ეხლა ნატურალურ ღვინოებზეც გადავიდა და მე მგონი, რომ ეს სამივე თემა ძალიან საინტერესო იქნება. Ეხლა კი მინდა მოვიწვიო ბიოპროდუქციის სერტიფიცირების ორგანოს ერთ-ერთი დამფუძნებელი და ხარისხის მენეჯერი, კავკასერტის ხარისხის მენეჯერი, ბატონი ზურაბ ნადარეიშვილი. Მოგესალმებით, ბატონო ზურაბ, ძალიან მიხარია, რომ გვესტუმრეთ, იმიტომ რომ ჩვენ დაბრძანდით საუბრები, როდესაც ჰქონდა სხვადასხვა ადამიანებთან. Მოკლედ, ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ, რომ თქვენი ორგანიზაციის წარმომადგენელთან გვესაუბრა, თქვენთან გვესაუბრა და მე მგონი, ჩვენ მაყურებელს კარგად ავუხსნით, რას ნიშნავს ეს ბიოსერტიფიცირებული. ვენახიდან დავიწყოთ, მე მგონი, არა? Კი ბატონო, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როდესაც საუბრობთ ბიოპროდუქციის სერტიფიცირებაზე, მნიშვნელოვანია ორი მიმართულება. Ერთი არის თვითონ რა სითხოს ბიოსტანდარტი და მისი მოთხოვნები, როგორც მევენახეობის დონეზე, ასევე ღვინის წარმოების დონეზე. Და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი უშუალო სერტიფიცირების პროცესი, თუ როგორ უნდა გააკეთო ეს ყველაფერი, რა ნაბიჯები უნდა გაიარო. Კი ბატონო, დავიწყოთ პირველი ნაწილით, რაც შეეხება მევენახეობას. Მან დარი რამოდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტი, განსაკუთრებით გამოყოფდი გარდამავალი პერიოდის მნიშვნელობას. მოგეხსენებათ, ვენახი არის მრავალწლიანი კულტურა და სტანდარტის მიხედვით მრავალწლიან კულტურებში განსაზღვრული არის სამწლიანი გარდამავალი პერიოდი. Ანუ სამი წლის განმავლობაში მეურნემ უნდა დაეცვა სტანდარტის მოთხოვნები და სამი წლის მერე პირველ მოსავალზე გაიცემა ბიოსერტიფიკატი. Მნიშვნელოვანი საკითხი ასევე ბუფერული ზონის საკითხი, ანუ ვენახს უნდა გააჩნდეს ისეთი ბუფერული ზონები, რომ გამოირიცხოს მისი დაბინძურება ან მეზობელი ნაკვეთისგან, ან ნებისმიერ სხვა დაბინძურებელი წყაროსგან. Კონკრეტულად ყოველ კონკრეტულ მეურნეობაში განისაზღვრება ამ ბუფერული ზონის სიდიდე, ეს არ სადარწერია სტანდარტში, რამდენი მეტრი უნდა იყოს. იქიდან გამომდინარე რა რეალობა, თვითონ მეურნე საზღვრავს რა სიგანის უნდა იყოს ეს ბუფერული ზონა. Ასევე მნიშვნელოვანი საკითხი არის პარალელური წარმოების საკითხი, როდესაც ვთქვათ მეურნეს აქვს სურვილი, რომ აწარმოოს თავის ვენახში როგორც ბიო, ისე არაბიო ვენახი. Paralelul țarmoi va nevada tuliam, holod menționare obașta, holod naoțleani culture bisatus. Ogond carcoule, pirobe bisatus. Nu este timp nici noi, pirobe bisariro, tviton arabio venahit, hutitlis gamalobași, isunda gatavides bio țarmoi vazro, am hutitlis ciclși, dasruldes, am arabio venahit, gardamavali periodic. Nu, ასევე ვალდებულია მეურნე, რომ თქვა სერტიფიცირების ორგანოს დაახლოებით 48 საათით ადრე შეატყობინოს მოსავლის აღების პერიოდი და თუ თქვა სერტიფიცირების ორგანო ჩათვლის, რომ საჭიროა იქ დასწრება მოსავლის აღებაზე, მიდის ამ პროცესზე, თუ არა და
როგორც მინიმუმ უნდა წარადგინოს მოსავლის აღების ჩანაწერები, სადაც უკვე დეტალურად ჩანს რა რაოდენობით, რომელ ნაკვეთში. Შეზღუდვა ხო არ არის ბატონო ზურაბ მოსავლიანობასთან დაკავშირებით? Არა, არანაირი შეზღუდვა არ არის. Რა თქმა უნდა, ცნობილია, რომ ბიო ვენახში თქვა ისეთი რაოდენობის მოსავალი არ არის, მაგრამ სწორი აგროტექნიკის სტანდარტის მოთხოვნების ზედმიწევნად დაცვის შემთხვევაში ეს სხვაობა ნამდვილად არც თუ ისე დიდია, რაცაც ჩვენ ვხედავთ ჩვენ პრაქტიკაში. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ბიოსტანდარტი ითხოვს, ეს არის ჩანაწერების და დოკუმენტაციის სისტემის არსებობა. მეურნემ უნდა დაუდასტუროს, მოგეხსენებათ, წელიწადში ერთი ან მაქსიმუმ ორი ვიზიტი ტარდება მეურნეობაში სერტიფიცირების ორგანოს მხრიდან და მეურნემ უნდა დაუდასტუროს, თუ როგორ უვლიდა თავის ვენახს აი ამ პერიოდის განმავლობაში. ჩანაწერებში უნდა ისახოს, თუ რით შეწამდა, მაგალითად რა დოზით გამოიყენა ესა თუ ის პრეპარატი, აუცილებლად უნდა ქონდეს ამ საშუალებების შეძენის საბუთები და ასე შემდეგ. განსაზღვრა, ანუ იმის თუ ესა თუ ის პრეპარატი რა რაოდენობით გამოიყენა, ესეც მნიშვნელოვანია ბიომიმართულებისთვის, როგორც მეხსენე, ხო? როგორ არის ეცეთ, საერთო სტანდარტი ითხოს, ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ პრობლემა არ გაგიცდეს, ანუ სწორი აგროტექნიკა უნდა გაატარო, მავნებლების დაცვის ინტეგრირებული სისტემა, ანუ ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ პრევენცია გააკეთოთ პრობლემის, მაგრამ როდესაც ეს არ არის საკმარისი, სტანდარტს აქვს ჩამონათვალი საშუალებების, რისი გამოყენებაც შეიძლება. Da, nu mă atșoris aris spilenzii șențuele preparate, rumelii sa acum atxirat gamo e peneva trakisti na undec, standarde am usur șechidziliat ez gamo e penut, magram șezgudului da odenu. Șezgudului, ca să gândim. Zusta da ești cea nați erebi, șezgudului documentația, arsebuli realu vara sa ți inspectori, na haus inspectire visas, ucni sam surat, debatuara, amatui motxovnis, dațua meurnis, hrida. Ketilsindisi erebat, albat nișnelovani, ahor, rodisat, ai am document, titonat armoeps. Aicit rar are marto ketil sindisierebaze ar aris es qualaferi gadamutsmebadia ert-ert gadamutsmebis mekhanizmits aris tundats pestitsidebze nimushebis ageba da laboratoriashi gagzana es ar itvleba ase vtkat sheidzleba analizema araferi arachvenus mana mezaran vtkat sheidzleba sertifikati vera igos tundats imetoro chanatserebi an dokumentatsia ar aris srulqopili kho ეს საშუალებას იძლევა გადავამოწმოთ ინფორმაცია. აი მაგალითად თუ გვაქვს ეჭვირო სტანდარტის დარღვევა ხდება ან რაღაცა აკრძალული საშუალების გამოყენება მეურნეობაში, მაშინ მივმართავთ აი ამ მეთოდს. აი ნიცით რამე და მარტივად რო უთხრა ჩვენს მაყურებელსაც და მეც მაინტერესებს. რა არის გამყოფი, რაც ერთმანეთსგან ძალიან გამოყოფს იმ ვენას, რომელიც არ არის ბიო? რა არის ძირითადი აკრძალვები? რითიც გამოირჩევა ბიო მევენახეობა. ეხლა ჩვენ მაყურებელიც გვიყურებს და ამბობენ კიდეც, რომ უკვე ბიო ყურძენი იყიდება და ამ ბოლო დროს ხედავთ, ხო, რომ ყიდი ბიო ყურძენს, ყიდი. აი რატომ უნდა გახადოს უპირატესი ღვინის დამყენებელმა, რომ ღვინო დააყენოს ბიო ვენახიდან მოწეული ყურძნისგან? კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამას განსაზღვრავს ხარისხი. როდესაც პროდუქციის მოყანა ხდება ბიო სტანდარტის მოთხოვნების შესაბამისად, ღვინის ყურძნის ხარისხი და შესაბამისად ღვინის არის აბსოლუტურად განსხვავებული. მოგეხსენებათ, ამ საკითხზე ვაპირებდი ყურადღების გამახვილებას. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი სტანდარტის არის იმ მეთოდებისა და საშუალებების აღწერა, რაც ნებადართულია სტანდარტით. Პირველ რიგში ასე ძალიან ზოგადად რო ვთქვათ, აკრძალულია სინთეზური სასუქების გამოყენება, აკრძალულია სისტემური პრეპარატების გამოყენება, ანუ სარეველების კონტროლის დონეზე მხოლოდ მექანიკური ბრძოლა. რა თქმა უნდა, აკრძალულია ჰერბიციდების გამოყენება ნაკვეთში. აი ეს ყველა მეთოდი, ეს ყველა საშუალება უზრუნველყოფს იმას, რომ ყურძნის ხარისხი არის აბსოლუტურად განსხვავებული და შესაბამისად მისგან მზადდება გაცილებით მაღალი ხარისხის ღვინი. კი ბატონო, ეხლა გადავიდეთ მარნისკენ, ვენახიდან მარნისკენ და რა ხდება ჩვენთან ღვინის მარანში? მე მინდა რომ ანუ მაქვს, ანუ ყიდულობ ბიო ყურძენს და როგორ ვინარჩუნოს, არ ვაწარმოებ და როგორ ვინარჩუნებ იმასო, ჩემ ღვინოს ერქვას, რომ ეს არის ბიო ღვინო? კი ბატონო, აქაც როგორც მევენახეობის ნაწილში სტანდარტს გააჩნია გარკვეული მოთხოვნები, ის არც თუ ისე რთულად შესასრულებელია დამჯერად. გამოყოფდი რამოდენიმე, ну პირველ რიგში ეს არის სეპარირების სისტემა, მოგეხსენებათ, ხო, როგორც მარნების ასევე ღვინის ქარხნების უმეტესობა
Arat armoiesc holod bioguinus, mata actese arabio purzenit, când am șoven am producția, de când e reben guinus. Și să bam să tauri etetri motondari, separire bis sistemis conar. Ca oparoi, o salsa, ca opa și sad lebeli, anu e separire bis sad lebeli, rugot sivce și aseve droși. Anu tkven și gidzlia, tkven maran și camoi, anu teti da i gibe sa șoaleva, rugot biostis, ase arabio purzenistis. Magram es unde იყოს separirebuli droși. Dar atunci când amas miqueba, ce să bem se care trucește cațmendis sistem. Anu, tu când îți uzrunul cotu nebismir zidapi rasat se creba producte, urzen nicne băstu cuino masal tu cu sabolo producte cuino. Rasat se își creba și a da, își unde îi trece vode ce să bem se nebismiri. Sășoale barat tu cu sursat își unde vlobit cătvale se nebulia cuini starmoi bisas. Și gizliat camu cuino tu bral des am sășoale bis camu cu nebismiri zidapi. Subtațcleti se unda gairăți cu să tuitone sareți cu sașoale bebe, are cost da un vinzurebele am producții. Rasat prințe și nebismieri mei. E gunda mea, cu ești colgan vițau teste, știu opt. Kibat, nu e timp nici nu în sacit hisar separele bi sistema, mi-o reare și să bam scareți cu să răcați mendis higienis norme bi dați pe sistema. Da, și unde gares ușualot, când am ușualit procesii, rasa șoale bebe, cam că e nebașe, e zleba, dar am metode. Standard ce are, ce am în atuale, am sa șoale bebe, da metode, ar fi ragați ca în sacul trebuli, nu mă galtă de am de nimesc, e tot ce gizile ceule, bebe, cam o e not căuchirtii, ce gizile atase, cam o e not sapuari, magali tot sapuari, cam o e nebașe, prioritate, rat cum de aici ceva biosapuari. Magram tu biosapuari, helniuț, domelia, bazarze, și exilia, cam eu, pentru că ceul lebriu sapuari, vreau, și sunt de tam za de bulicos, deci tam ian socos, că anu amasat nebismir realizației spunctii, rod să-ți scridul, tam sa șoaleba, și putoaze, mitite bebi, axan, ape, ravați cansa cu te undertuli, mitumete zgata mușoare, bizdoneze, arare. Cu ghirdis națiul și mai interesez. Rogur aris, aris განსაზღვრული, გარკვეული გოგირდის შემცველობა, რომ ამას არ უნდა აჭარბებდეს. Კი ბატონო, არის ეს განსაზღვრული სტანდარტი, როგორ არის იცით, იქიდან გამომდინარე რა შაქრიანობა ღვინოში, ერთ-ერთი ინსპექტირების დროს, როდესაც ვთქვათ ღვინის სერტიფიცირებას ვაკეთებთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ჩვენ ვიღებთ აუცილებლად ღვინის ნიმუშს ანალიზისთვის, შაქრიანობის და საერთო გოგირდის განსაზღვრისათვის. Standard mititebulia concretul cifrebi, magalita tu sau vrut huinoze, romasit șacriano bara, femate 2 mg, saitul gogirdis, raudeno bara, unde ați 6 mg litri. Da, și să bam să duc o mere, echidan gaum din are șacriano, tu magalia, donne upro izdeva șacriano bis, da tu, tu at aris nahevam șalian, nahevat huinoze sau bare, ucoe sarge vlot. Ceul ევრო arsebul, euroregulația, zide, ic mitite bulrițul, zide, oți dati punctit, naclebi unde e fost bio, minus. Ei, bătăm, chiderăm e horror, ci se tiroi, marnis națil și argamum ces, gogir zevila parachet, sapuar zevila parachet. Ei, bătăm, nu are islamul din Sakit, nu e tetul la zemnișnolovanie, nișan de bisakit, etichetzi auțile, bătăm, unde e fost catolicii nebuli, nișan de bis mothonebi. Euroregulației, romnitați ce n-a fost sargevlot, când s-a zrulea rutul, etichetă, ghinda bionișan de vis datana, au țilebat ingrediente vis minimum, o trunz dat cu tmeti procente, unde e cost bio. Nu la zvonis că mi-a trăit și zana de la tasac macotilevele. Tu eurogaertia neba și gagac producția, au țilebele, eurogaertia neba și logos gamoc neba, dar și misati tebelia rugot certificire vis organul zgodii, Magalitat, Eurogaertia neba, ise vârșeit an Eurogaertia neba și producție, stu i s-ar ales certificirebuli, ce s-a bamisi organus mier. Dacă o elas et organus, romilic funcționier, se Eurogaertia neba și parcle, zgaret, ne începe să tau și cod. Rogorița arest cu emi, ho, magalitat. Eva, atunci, în coa că se te upleva, mi rebuli, da, vart am si aș șetanit. Da, nu e nici ceva, etite bauțile, bă, te certificire, bis organul scot, da, mi-i cuiv, cuiv, unde mi-i etitus, armoie bis, cuiv, anan, ubralo, drăguț, este producția, armoie bule, eurogaertiane bis. Ertic, it hoarat, mi-i da, kide, da, ghisot, vinah și gasage biaro, gardama vali periodi ari samit eli, magra, metu armax, vinahi, da, minda, vidulop, me, șemot gomaze, bio, vinahi, da, urzens, da, minda, dava, enohuino, me, ramdenihani, dam, cirdeba, imisat, sot, ce mama, ranma, asta e tot bio.
Rogorski gekneva tkuen bio urdzeni, mimartav certifitsirebis organos, gaivli certifitsirebis proceduras. Principshi vada damokidebulia sruliat mecarmeze, anu ramdenat kargat daitsavs kho meurneoba, isa gadamomshvebeli sacarma standardis motkhonebs, sruliat shesadzlebelia sul ragats erti tvis periodshi ეს მოთხოვნები დააკმაყოფილოთ. Ძალიან კარგი, ესე იგი, არც ისე რთული ყოფილა ღვინის შემთხვევაში და ამაზე ჩვენც ვიფიქრებთ მომავალში. Ეხლა კი მინდა რომ უსაც უკროთ არ გაგიშვათ. Უღრმესი მადლობა რომ მოგზანდეთ, მართლაც ძალიან საინტერესო არის თქვენთან საუბარი და online-ჯიზე შეგიძლიათ 50%-იანი ფასდაკლებით, მით უმეტეს ახლა რომ ცოტა სახში გვიწევს უფრო ყოფნა, ამიტომ ყოველთვის სასიამოვნოა ჭიქაღვინი, ცადილი თუ ვახშამიანი, უბრალოდ საუბარი ოჯახის წევრებთან, გადმოგცემთ ამ ვაუჩერს და უღრმესი მადლობა. გისურვებთ რომ ეს ჩვენი ორთვიანი პერიოდი იმედია მეტად არ გაგრძელდება. უღრმესი მადლობა ბატონო ზურაბ, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. Მე კიდევ ერთ განმეორდები და ჩამოვთვლი ბიოსერტიფიცირების პროცესი, რას მოიცავს, ეს არის განაცხადი, განაცხადის განხილვა, გეგმიური და გაუფრთხილებელი ინსპექტირებები, ინსპექტირების თვითონ ანგარიშის მომზადება, შემდეგ უკვე რა თქმა უნდა გადაწყვეტილების მიღება და სერტიფიკატის გაცემა. Და მე იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, პირველი ნაწილი თქვენთვის იყო საინტერესო და იმ დამწყებებისთვის, ვისაც უნდა ბიო ღვინო აწარმოოს. Ჩვენ ვიმყოფებით ღვინის ეროვნულ სააგენტოში, ღვინის მუზეუმში, რომელიც მართლა ძალიან ლამაზია და თავისი გარკვეული დატვირთვაც აქვს. Და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო თემით ხვდებით ბატონ ლევან დავითაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს. Ძალიან საამაყო ამბავი მოხდა. Ულოცავ ყველას, როგორც ამ დარგში მყოფ ასევე ყველა სხვა ადამიანს, გილოცავთ თქვენს, რომ ხანგრძლივი მაცერაციით დაყენებული თეთრი ყურძნისგან მიღებული ღვინო არის უკვე ოივეს სპეციალურ ღვინოების ჩამონათვალში. ბატონო ლევან, თქვენი აზრი მაინტერესებს. 2017 წლიდან დაიწყო ეს პროცესი და როგორ მიმდინარეობდა განვითარება? Ძალიან დიდი მადლობა ანა პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისთვის. ჩემთვის არის მართლაც სუბიექტურად და ძალიან სასიხარულო ფაქტი, იმიტომ რომ ჩვენ დიდი ხანი გვინდოდა რომ ამ მიზნისთვის მიგვეღწია, რასაც რა თქმა უნდა ოივის მხარდაჭერით და ყველა იმ ქვეყნის, რომელმაც საბოლოოდ ამ გადაწყვეტილებას ხარი დაუჭირა, ეს დღეს დადგა. 2020 საერთოდ 2020-ში არ ვართ განებივრებული კარგი ამბებით, რთული წელია გვესმის პანდემიიდან გამომდინარე, მაგრამ ეს მართლა წლის ბოლოს არის ქვეყნისთვის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აღსანიშნავი ფაქტი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, მოსახლეობამაც უნდა იცოდეს, რადგან ამას ძალიან ბევრი წლის მუშაობა უძღო და წინ ამისთვის მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, მათ შორის ვინც მონაწილეობას იღებდა ამ ნომინაციის ასე სწორად წარმატებით დასრულებაში. თქვენ პირადი წვლილი უნდა აღნიშნო, იმიტომ რომ თქვენ იყავით ამ პროცესის ნაწილი. ბატონი ლევან მეხუზლა ასევე, რომელიც დღეს ღვინის ეროვნულ სააგენტოს ხელმძღვანელობს, დაიწყო ბატონი გიორგი სამანიშვილის დროს და ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ზუსტად ეს გუნდი და ძალისხმევა ჩვენი იყო აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ დაგვერწმუნებინა კოლეგები, საერთაშორისო მეღვინე თანამეგობრობა, რომ გადაწყვეტილება მიიღოთ ჩვენ სასარგებლოდ. Მე ვფიქრი, რომ ეს ჩვენ სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილებაა, თუმცა ალბათ საერთაშორისო ღვინის თანამეგობრობისთვისაც ეს ასევე ღირებულია, ისევე ღირებულია, როგორც ქართველებისთვის. საერთოდ მინდა ერთი რამ აღნიშნო, ჩვენ მე ვფიქრობ, რომ თანმიმდევრულად მიყვებით ღვინის ცნობადობის დამკვიდრების კუთხით. 2013 წელს თქვენ არ შეიძლება არ გავიხსენოთ იუნესკოს წარმატება, როდესაც იუნესკომ ქართული ქვევრის ღვინის დაყენების მეთოდი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნაწილად აღიარა. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი პირველი დიდი გამარჯვება და განაცხადი საერთაშორისო ასპარეზზე, რომ საქართველო არის მართლაც მეღვინეობისთვის განსაკუთრებული ქვეყანა, აქ მეღვინეობის ტრადიციებს განსაკუთრებული მნიშვნელობა გააჩნია. შემდგომში ეს იყო 2016 წელს, როდესაც საქართველოში ძალიან წარმატებული საერთაშორისო პროექტის მნიშვნელოვანი შედეგები დაიდო და ამერიკის მეცნიერებათა აკადემიამ გამოაქვეყნა ფუნდამენტური კვლევა, მრავალდისციპლინური, რომელიც ასაბუთებდა, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო. Შემდგომში უკვე 2017 წლის დასაწყისში გინეში შევიდა, როგორც ყველაზე ძველი ღვინო, ქართული ღვინო და ამ თანმიმდევრული ჩვენი პოლიტიკის, მე ვიტყოდი, გაგრძელება ის, რომ ჩვენ უკვე დღეს ოაივის
მიერ კატეგორიად ვაქციეთ ქვევრში დაყენებული ღვინო. Ანუ განვარტავ მაყურებლისთვისაც, OIV არის ბაზისა და ღვინის საერთაშორისო ორგანიზაცია. Ეს არის მსოფლიო ორგანიზაცია, რომელიც აყალიბებს სტანდარტებს, ღვინის კატეგორიებს, საერთოდ მეღვინეობის წესებს, მეღვინეობის კოდექსში შევიდა უკვე ეს როგორც ახალი კატეგორიის ღვინო, ანუ სპეციალური ღვინოების ჩამონათვალში, სადაც 7 ღვინო იყო ასეთი და მაყურებლისთვის უფრო თვალსაჩინო რო იყოს, ვიტყვი, ეს არის ცნობილი ღვინოები, ისეთი როგორიც არის ცხრიალა ღვინოები, შამპანური ყველამ ვიცით, ხო? Არის შემაგრებული ღვინოები, როგორიც არის იგივე პორტვეინი, კონკრეტული ადგილწარმოშობის ღვინო, ან ძალიან ცნობილი ხერესის ღვინოები და ასეთი ტიპის ღვინოების გვერდით ადგილს იკავებს ქვევრში დაყენებული, თუმცა არ მარტო ქვევრში არა, მაგრამ ჩვენ ქვევრის ღვინოთ ვიცით ასეთი ღვინო, ანუ თეთრი ყურძნისგან წარმოებული, ჭაჭაზე დავარგებული ღვინოები, რომელიც მინიმუმ ერთი თვე იყო ჭაჭასთან კონტაქტში. Ეს არის ქართული მეთოდი, ქართული ტექნოლოგია, საყოველთაოდ გავრცელებული და ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივი, თუმცა საერთაშორისო თანამეგობრობისთვის ცოტა უცხო ხილი, მაგრამ 2000-ების დასაწყისიდან, როცა ჩვენც გავაქტიურდით, უფრო და უფრო პოპულარული ხდებოდა ასეთი ტიპის ღვინოები, მას ფორთოხლისფერ ღვინოებს ინგლისურად orange wines ეძახდნენ და ჩვენ ცადეთ, რომ ამ ღვინისთვის სწორი სახელი დაგვერქმია, ანუ ფერი უფრო ქარვისფერია, ჩვენ ხედავთ ჭიქაშიც ამ ღვინოს და ქარვისფერი, რომელიც უფრო ღირსეულია, შემოგვეტანა უკვე გამოყენებაში. ისე რომ პირველი ჩვენ გვახსოვს ერთად მუშაობდით ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც ღვინის კანონმდებლობაში საქართველოში ავსახეთ ეს და ეს იყო ბიძგი, რომ მერე საერთაშორისო დონეზე უკვე OIV-ს ეღიარებინა. Მე ვფიქრობ, აი ამ განაცხადით ჩვენ ერთი მხრივ პატივი ვეცით და დავაბრუნეთ ჩვენი ტრადიციები, რომელსაც უკვე საერთაშორისო აღიარება მოუტანეთ და მეორე მხრივ აი ეს ისტორია, რომელიც ქართული ღვინის არის ძალიან დიდი, ჩვენ გავაცოცხლეთ და ქართული ღვინო ნელ-ნელა საერთაშორისო ასპარეზზე თავის ადგილს იმკვიდრებს. Გეთანხმებით და ჩემთვისაც ძალიან საციხარულო იყო ის ზუსტად აი რას თქვენ ახსენეთ ქართულ კანონმდებლობაში შევიტანეთ და არ დავაყოვნეთ და ინიციატივა უკვე ამ თქვენგან ხელმძღვანელობისგან წამოვიდა რომ ეს უკვე საერთაშორისო დონეზე აგვეყვანა. მნიშვნელოვანი არის ზუსტად იმიტომაც რომ საკმაოდ ხშირად კონკურსებზე თქვენს დამეთანხმებით ხედავდით იმ პრობლემას რომ როდესაც იყო ქართულ კლასიკურ ღვინოში შესული ჩვენი ქარვისფერი ღვინო დეგუსტატორები, რომლებიც კარგად არიცნობდნენ, თვლიდნენ, რომ იყო დაჟანგული როგორც ფერზე, ასევე არომატზე და უკვირდათ ტანინი რატომ იყო ამ ღვინოში. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა ჩვენთვის, გარდა იმისა, რომ ძალიან საამაყო, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებშიც არის ამ ტიპის ღვინოები, იგივე ესპანეთი, იტალია და ასე შემდეგ, არ მინდა რომელიმე გამორჩეს, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ სახელი გავეთქვით, როგორც თქვით, აი ეს იყო ბუმი ფაქტიურად ეს ბოლო წლებში, რომ ეს ქარვისფერი ღვინო საქართველოდან. ამიტომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ცხრიალა ღვინო ყველა ქვეყნისთვის, მაგრამ შამპანის რეგიონისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ დავინახეთ, რომ ბოლო წლებში ამ კატეგორიის პოპულარიზაცია ხდება მთელ მსოფლიოში. Და აქ მართლაც თქმა უნდა არიან ტრადიციული ქვეყნები, ისეთი როგორც თქვენ ჩამოთვალეთ, მაგრამ არიან ბევრი ისეთი ქვეყანაც, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც უფრო და უფრო პოპულარული ხდება განსაკუთრებით ახალგაზრდებში ეს ღვინო, იგივე სლოვენია, რომელიც ძალიან მაღალი ხარისხის ქარვისფერ ღვინოებს აწარმოებს, ცდილობს სწორად კომუნიკაციას და აქ მარტო არ ვართ ქართველები, თუმცა ქართველები ვართ ავანგარდში და ქართველების ინიციატივა იყო ზუსტად ის, რომ ეს საერთაშორისო აღიარებული კატეგორია ყოფილიყო. Ფიქრობ რომ ისტორიული სამართლიანობა ამით აღდგა და მადლობა კიდევ ერთხელ ყველა იმ ქვეყანას, რომელმაც მხარი დაგუჭირა და ერთსლოვნად მივიღე ჩვენ მხარდაჭერა. ერთი რაც მინდა, არ მინდა რომ ეს შანსი ხელიდან გაუშვა თქვენთან საუბრის, ამ საკითხის გარდა ვიცით რომ ექსპორტი თვითონ რაოდენობა შენარჩუნებული გვაქვს მიუხედავად კოვიდის. თქვენი აზრი არა მარტო მე, არამედ მაყურებელსაც აინტერესებს. როგორ ხედავთ, რა მდგომარეობა გვაქვს ახლა და აი უახლოეს პერსპექტივაში რას ხედავთ თქვენ? გადავაგოროთ 2020 რთული წელი და მე იმედი მაქვს, რომ 21-ში ჩვენ ზდის იმ ტემპებს დაუბრუნდებით, რომელიც ქონათ. ანუ 100 მილიონ ბოთლამდე ავედით, მაგრამ ჩვენ ქონა ყოველწლიური თითქმის 10%-იანი ზრდა. აი ეს ზრდა, ზრდის შეჩერება უკვე კლებაა ჩვენთვის, წარმოვიდგინეთ. ამიტომ 20 მაინც არ არის. კი, არის ესეთი ოპტიმიストური, ჩვენ მოახერხეთ დაბინავება ყურძნის თელმა ყველა სირთულის მიუხედავად წარმატებით ჩაიარა. ჩვენ შევინარჩუნეთ პოზიციები სამიზნებაზრებზე, დახლებზე და ასე შემდეგ. ღვინის სექტორს მოუწია გადაწყობა, მოუწია პროდუქტის გაიაფება, ბევრი სხვა რა, მაგრამ ეს იყო ასევე გათვლილი და ჩვენ უკვე გაზაფხულიდან დავიწყეთ ღვინის სექტორის ხარდაჭერა.
დააბრუნეთ შეღავათიანი დაფინანსება, მათ შორის საბრუნავ საშუალებებზე მივეცით იაფიფული ღვინის კომპანიებს, რომ მეტის ნედლეული შეეძინათ. Სხვადასხვა ტიპის ამ ფინანსური მხარდაჭერის შედეგად პრინციპში ღვინის სექტორმა ეს სირთულეები დაძლია და COVID-ის გამოწვევები მეტნაკლებად გადაულახეთ 2020 წელს, იმისთვის ისევ, რომ 2021 წელს მე ძალიან ოპტიმისტი ვარ და მაქს მოლოდინი, რომ ჩვენ დავიბრუნებთ იმ ზრდის ტემპებს და რა თქმა უნდა მარტო რაოდენობა არ არის, ჩვენ გვინდა რომ ბაზრებზე, სამიზნე ბაზრებზე ჩვენ ვიყოთ პოზიციირებული უფრო ხარისხიანი ღვინის და უფრო მაღალი ფასის სეგმენტში. Გეთანხმებით ნამდვილად, ჩემი აზრით პირადად, რადგან მეც ამ დარგში ვარ, მიმოჩნია რომ აი ამ პირობებში, პანდემიის პირობებში შენარჩუნება, თუნდაც იმის რაოდენობრივი შენარჩუნება, ეს ძალიან დიდი მიღწევაა ჩემი აზრით. ყველაზე მეტად მაინც როგორც ახსენეთ, ტურისტული ნაწილი აქ რო აღარ ქონდა, ოჯახური მარნები დაზარალდნენ, იმიტომ რომ მათი ღვინოები იყიდებოდა, უფრო ეს ტურისტები ითხოვდნენ მათ ღვინოებს. Თუმცა მათი მხრიდან საკმაოდ ხშირად მესმისის, რომ მხარდაჭერა, იგივე მათი მონაწილეობა ფესტივალებზე, იგივე იმ ადამიანების თან შეხვედრა, რომლებსაც შემდეგ აქვთ ეს პოტენციალი, რომ მათი ღვინო უკვე მიაწოდონ ამა თუ იმ ქვეყანას, გასაყიდად ეს ძალიან დიდი მხარდაჭერა არის, იმიტომ რომ ეს ფინანსური დახმარება, მათი ღვინოების გატანა იქნება თუ ამ შეხვედრების მოწყობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის და საკმაოდ ხშირად გვაქვს ამაზე საუბარი, რომ ამა რამოდენიმე ნაბიჯით უკვე ისინი წინ წაწია და უკვე ამ საერთაშორისო ბაზარზე მეც თვალს ვადევნებ, მაქსიმალურად ვცდილობ და ძალიან ბევრი პატარა ოჯახური მარანი ხანდახან გამკვირვებიათ კიდეც, რომ აი ისეთ ქვეყნებში წასულა და ისეთ რესტორნებში, რომ ძალიან საამაყოა ჩვენთვის. Ехла, ესეთი კითხვაც გვაქვს თქვენთან. Რა ღვინოს ანიჭებთ ოპერატორსაც? Მეც არ მიყვარს ხოლმე ეს კითხვა სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ მეც მაქვს რაღაცა ჩემი უპირატესობა ამა თუ იმ ღვინოსთან და თქვენ რა ღვინოს უფრო ხშირად მიირთმევთ? Ძალიან რთული კითხვა დამისვით, ანა. გესმით თქვენ, რომ ღვინის მოყვარულისთვის ეს მართლაც რთული კითხვაა, იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, ღვინის მრავალფეროვნება არის საინტერესო ყველაზე მეტად. Da, არ შეიძლება რომ რა თქმა უნდა ერთი ღვინო იყოს ისეთი ფავორიტი, უცვლელი ფავორიტი, ფავორიტი. Სიტუაციის მიხედვით, სეზონის მიხედვით, განწყობის და გარემო პირობების მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვადასხვა ღვინოს ვირჩევთ. Თუმცა, რაც უფრო დრო გადის, გამოგიწყვებით და ეს არ არის მხოლოდ ესეთი ტელევიზიისთვის განცხადება და პოპულარიზაციისთვის განცხადება, უფრო და უფრო მეტად ვირჩევ ესეთი ხანძრი მაცერაციით დამზადებულ ღვინოებს, ქართულში უფრო კახური სტილი დაყენებულ ქვევრის ღვინოებს რომ ვეძახით და მე ვფიქრობ რომ ეს ზოგადად პალიტრაზე ასეც მოქმედებს, ან თუ ამ ღვინოს ეჩვევა მომხარებელი, მე რთულია გიჭირს გადართვა სხვა ღვინოზე. Ბევრი უპირატესობა გააჩნია ასეთი ტიპის ღვინოებს. Სუბიექტურად ძალიან მიყვარს სქრიალა ღვინო და ხა სეზონი მოდის ახალწლო სქრიალა ღვინის და მართლა თქვენ შამპანური ახსენენ და შამპანური, თუმცა უკვე ბევრ სხვა და სხვა ბევრ რეგიონში ძალიან საინტერესო სქრიალა ღვინოები კეთდება და კარგი ტენდენციაა, რომ საქართველოსიც ფეხს იკიდებს, მათ შორის ტრადიციული მეთ ფრანგული, იგივე შამპანურის მეთოდით დაყენებული ღვინოები, მაგრამ არა მხოლოდ, სხვადასხვა ექსპერიმენტებს ხედავთ, მაგალითად იგივე პეტნატები, რაც საფრანგეთში ტრადიციული იყო, საქართველოს ბაზარზე გამოსდა და სხვადასხვა. ესეც მაინტერესებს ძალიან, თუ დაგიყენებიათ თქვენ ღვინო თქვენთვის. Ესე იგი, გამოგიტყდებით და ჩემი ღვინო, რომელსაც ჩემ ღვინოს დავარქვა, არა, იმიტომ რომ ღვინის, რა თქმა უნდა, პროცესში დაყენების მიმიღია მონაწილეობა, როდესაც დაწურვაში ან სხვადასხვა ეტაპზე დეგუსტაციის რაღაც შუალედური და სხვადასხვა. მაგრამ სამწუხაროდ ეს დროის უქონლობის გამო ეს ძალიან საინტერესო პროცესი არ მომიხერხდა ბოლო ბევრი წლის განმავლობაში, არ ჩავს რა თქმა უნდა სამოყვარულო დონეზე გარკვეულ საბავშვო ძელობებს, ისე რომ მომავალში როცა მეტი დრო მექნება, დარწმუნებული ვარ რომ ჩემ ღვინოებს დავაყენე. უბრალოდ ეს მინდოდა თქვენგან მომესმინა და აქაც ცოტას ჩაგეძიებით, თქვენ თუ გიფიქრიათ რომელ წითელ ჯიშს აირჩევდით პირველ ეტაპზე, ვამბობ, თორე შემდეგ შეიძლება სხვადასხვა ჯიშების ღვინო ცადოთ და თეთრს რომელს აირჩევდით თავიდან დასაყენებლად?
Armi picria simatle rog itchat amdeni, magram picro prom zalian beuria sa cartoloși, cișurim raval, pentru că diagri cișurim raval peroni. Zalian beuri sa interesu cișia. Ma sa ti ișuia ti cișe tan mușau, bada experimente, sa interesu ikne. Igi ca hurim suven, romel se retrus gaucele boli osa, con sa interesu a tres comerțulat, nacle bad gamu pe nevole cișia, capistoni de schoa de schoa. Magram me carcoului ragaț paurite, bi schoa, smagate gorulim zone, picro prom tetrul. Nian Gisepsi, efectiv s-a interesat, s-a ramezat, s-a surat, s-a ramezat, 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 s-a ai is ședegi rat sucă trebuie da do, rogorți sa ministru asșiseronului sa agentos fațăta să ve oive ceartulă bitrat cum unde. Țalien didi Madloba, gadețime și moțovistuistă, meți imeți ca mutcoarom, es ședegi gamă pe nebulic neva, ocă cartul cuis mă moliți armă pe pistis. Argi gunis miqebisatvis umtavresi aris arts adamiani, arts tehnologia, antu argi gunis miqebisatvis autsilebelia magali khariskhis khurzeni. Did fak did tsilad ganapirovs magali khariskhis khurzeni. Ratkoma unda tehnologia adamiani თავისი როლი აქვს ამ ყველაფერში, მაგრამ ჩვენ უკეთეს ხარის ვერ მივიღოთ, ჩვენ შეგვიძლია მაქსიმეს ხარისხი შევინარჩუნოთ, რაც შეგვიძლია მაქსიმუმ გავაკეთოთ მარანში უკვე. Გუნის დაყენება როგორც არის გამონათქვამი ხდება ვენახში. Tu ar ciardași, iagos maranși, ce am smegobartan, iagostan, mogă salme bi, iago. Am arjubana, am obzani. Am ampluoși ce ofte, ce ne ștoareț. Zalian beuri sa sa obro tema, ma cu zoga dat șentan. Toro beuri ramis, se tu cuat, analizis ca câteva și gizlia, mogea humar nitan, dacă aș urbit, ma gram, erti niște lovani teme ce am ovedit. Prez, șentan, esaris, bio, mimartuleba, mehuineiubași, რატომ უნდა ჩვენ ნატურალური ღვინის მიმართულებასაც შემდეგ უკვე განვიხილოთ, მაგრამ შენ რადგანაც ეს გარდამავალი ეტაპი გაქვს, საინტერესო იქნება როგორც ბიოზე საუბარი, ისე შევეხოთ ასევე ნატურალურ ღვინს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, მადლობა რომ გესტუმრე. ესე იგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის ჩვენთვის. ხშირად არის საუბრები, რა განსხვავება არის ბიო ღვინოს შორის, ბიო ვენახი იგივე, ნატურალური ღვინო, ბიოდინამიური. Amazem, ce e lubat, mi-e ciclinit, ați mai rog, haram, holo, da, ima, orebul, tu smi, da, mi-e informația, romil, mați, gaigos, roras, nici n-am zis, ați cuinos, hidulops, ați aeria biodinamiuri, biotu, natural, reguino. Aramet, tu ton, ciclinit, reguino, bistreșe, tu ința, hal, pe hat, mule, viari, matat, a interesat, și la troi, rashuauba, acaseti, tu ința, sana, m-am concretul tema, și eu, hei, mi-da, mitra, saidan, da, it's es idea, saidan, ca și eu, mi-da, să-mi înguni, am zis, argui saubria, cu saubria, și în ruinoze, intarmate, bebze, რაც გაქვს, მაგრამ აი ეს როგორ დაიწყეს, ამაზე ჩვენ არ გვისაუბრია. ხო, ნუ ალბათ ყოველ საქმის დაწყებას რაღაცა მოტივაცია ჭირდება ზოგადად და ჩვენთვის ეს მოტივაცია იყო ეს 90-იანი წლების ბოლო იყო, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, ძიმე პერიოდი იყო თქვენს ამ დარგისთვისაც შესაბამისად და ჩავთვალე რომ მაშინ ყველაზე ასე ვთქვათ, ჩვენთვის კარგი იქნებოდა თუ კი ამ მიმართულებას გავყვებოდი ბიოს, იმიტომ რომ ეს მაშინ სიახლე იყო, არავის ასე ვთქვათ ამ მიმართულებას, ასე ვთქვათ ყოველ შემთხვევაში სერტიფიცირებული ბიოპროდუქცია ვენახეობაში მეღვინება, არა მარტო საქართველოში, სამხრეთ კავკასიაში არ არსებობდა მაშინ, მაგრამ ნუ დასაწყებათაც რაღაცა გჭირდებოდა, მაშინ არ იყო ასე ვთქვათ ეს IAP კრედიტები და ასე შემდეგ და ეს ცნობილი ისტორია ჩემი, რომელიც ჩვენი ბავშვობის დროინდელი ჩვენი წითელი 011 გავყიდეთ და მაგით დავიწყეთ ეს ყველაფერი.
Mașina ar fi crobit, ce nu, mă gândesc, sunt client la export de vart, orientire bună, dar mașina ar fi crobit, am zis, ar fi export de rachte bună, dar s-ar trebui să supazi de rachte bună, am zis, ar fi crobit, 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 ar fi Vedeți și de bază respectivă, este logicul că voi imita un om și de bază respectivă, motonile, bager, zaliansi, ahlei, o, scuze, rutunarian, obari, o, este timagali, sacartuelul și titul botris cultura, ci ca vino ze, unis barebi, se trate cultura, ce și musulmani, o, sacartuelul și. Deci, legațiile de didie, motonile, baratronul, sacartuelul și, un bot este ce în cel importiv, de spus, în samnit, le vizgan, moluba și ucria, titul este o țițelie, un șopt. Să tot vermi va toi, te serum, te loi, la uket, sa ce mi-a zis, ca tu ai doada. În fața treba, am tom, foarte orientele, bun, se exports. E clar, ați rodat obrun de timp, kithoas, da, va te te și da, da, smuli kithoa, rasfa, uba, sunt cu atâta, nu știu, ris. E să luau sunat marti, eu intă, zalian, ua, gagui, zil, te sura, da, ualut, ma urebeli. Magal de zalian, didi, hnizgan, tot ce o lasă, ce nu bile, ras nici nu-s bio, da, bio nici nu-s imas rom, magal, tot ce ar trebui să fie nerebulie, ca nu de bluba. Bio, vreți să-l mai bișe, sahe, panu, isun, da, e o certificire buli, urnidan, mirebuli, uino. Magram, ai certificat, ras și-mi trebuie și rep. Certificire ba, ahteba, mișim, unde e ca să bio certificire ba, este să-i tașe o standard. Ar să-i soplu, șetan, dar arat standard ze, ras și-mi trebuie și zilba, da, e ca să bio. Da, tu ești acreditat și certificat de organul, magal figure, sacratul și romanul, sunt șof, acreditat și certificat și sunt maștabit, am standard, am mihetuit, am rasun dacă m-am opilit des, izle va ur certificat, certificat în axe, dar mi-e ore să fie marazi în sat armos. În concretul lui Raude Noves producția, zero, mi-e am certificat și venahina modis. Standard, ce gata, relia, rogurt, venahis, asta e tocmai, iscriteriul meu, bine, sat sunt acum opilit des, asta e ușor ruinis dacă e nebis. Ibaton, nu, da, izusta taimas miva de kita, sunt pretinu și normal moment, rodisat, rodisat suprul, dar rangamul icu, ia se tocmai, taies ca opa, natural, miruinio, vis, suprul, mașta, mi-a tuit, zahe, ira sa zgonia, rois, Sacratul ce nu e teva, ara, soplio, așa că sartașul s-a bazris mothunile baez, dar tu gada o hedla, te hla, ce în sartașul s-a presa, s-a angent, o epsan, așa că cam linien, cam ut se mepsho, zalian didici luci, o sucan natural, miruni obis, tema sa, macimitru, popularul e teva es. Deci, să vă amisat, magitumat, gamuițuie, sacratul și am dau de nobis, ar nebis, ca cine am marcul. Simetle rogit, ra, sartașul s-a organizat, și ți-a dat ai tundat ramodeni metalice natural ruinoze. Sfatoșoris are cu asmocle boli, masa ce rochit holone rare sa ar tot natural ruinoze. Arar se bus ara naeri documente, ai rogoz gazerilia biomimartule baze. Rom rast antarte sunt acum opilode. Sa nu rare, sad ceria sa ar tot sad gaz natural ruinoaris es. Aris holme smot ce rogoz biosac, a cați holone tunța. Bolut lebia, e hlas și v-am cine da, sau brăpșiți, uprometi aset cu atât. I se criticul la tagarari, în cazul copilului, da, uprometi loială, ba, da, ari are bine, de ți masro, ar se bobse zguino, ca asta au isim omhmare beli, misi procente, triti, trei, oșem, troș, cerge, robit, izrdeba, da, am ito mare să angarești gasața, ia nu, e suco, mihteva, horo. E absolut, la tgetan, hmedi, maxus, a sutra, e spirul, ce inți asule, e sutra, e vorba și magalte, e saprangeti, roavi, o taset cu atât, criteriu, matho, sul e tiorigam, Pena e ochomi, am naturalul ruinis, dar este hovel celui ulat, este un regal cu ademne, tu ar simt de nimeni mateba. Ho, s-a catorul și țima te psa, este de festivalul de la alții. A cine gaum din are? Da, pirveli, o să prangem, mă rog, melmați miro, da, aghiara, asta tot este naturalul ruinis, dar arată ce e mușevat, au visi, este standard sfert de oricând, mă rog, am de bolubi, tu ar să zici, tu că e aghiare buli, e gine, s-a prangem cițchi. Ho, le zare, pune brivat, mire buli, ruin. Ai rezusta ta care e schoba, mi-te rog, de zalien de dihnis ganmaluba și gine, America și Ertebu, state și de sfa, ca nu tare bucur, ne și lucrul bio ruinu este ar ito de boda. Ito de boda, bio venahidan mirebuli ruinu. Imito rog, bio standardit, miruine obași, dașe boli o bevri, i setin interviu, bis gamo, când eba damușa, bis atuis, conversarvații, satuis, ahla, uțile bele, o gamo, care ne vino, o să-mi trăiești standardit, i tvali stinem, da? Vrem și gătru și gamo, care ne vine, da? Ak mohta zustat, am iz gamo, parom, modi maximul, tvecadot, naturalul, ceau revelat,
magram controlebat, gurs motroșen, asupat ugi, ugi, asupat ugi, arga gecte same procesi. Ai esei, hoste, am asfada varcot mașinho, esalic neba bio, imitorom standard sara, șeileba eu, magram, ursem tu aș arariami standardi. Da, și să vam să dam, tot dar cu es natural lui huinorom, el salis pune brivat, mirebuli. Bunebrele procese, bitis, asetat, bunebrele. Ertiket, harac, minda dagisua, es hvino, natural runo, romelic mireba, autseba tu naros biovina hidan. Natural runo, mai insalic, ca filosofia, filosofia, vidire, asetat, standarde, da, cum ne vorbim, mișia, sunt mai standarde, ce se atașează, sunt standarde, iar se cups, arari sa autsilebeli, romisi, o să certificire buni, lucruri, bioproducție, tuki, isalis, asetat, ara documentit. Pasuhizgebel imazero, es aris na ekologiurile subta producti. Arme tavisi pasuhizgeblobit, klientan ușual urtiertobit. Magitomac aris romes naturalul meguineo, ba aris ziritadat adamianis, așa tu cat gama. Ati osne baze, mis natuhamze da, hotor șeileba, meciutkaro, es aris naturaluri, magram aris. Anu, adamianis... Gampi romnebuli adamianis, așa tu. Keba tam, dobis faktor ziari. Anu, șentan modis importiori situaze, Ramnișnul va accepta un inspector de șega, mă spun, tu ce-am avut importiul celica ce e trilan urgir, da, i-s nahos rogor mușov, ho, am i-s importiul de chide, asuhis gebelia, tavis ușolul cliente, tam barep, tam restaurant, tam am șeni ruine, timidul, imam cu i-cis, ce nu era principe bit mușov. Am es ciclit, s-a sutcat mușov, s-a gond, s-a arari, s-a sutcat, s-a documentire, bun, vor să ai tașul sus standard. Bio și-am trova și gogirdi, ihmare, baho, gargoaule, dozit. Ki, ochmarul meu, când am eclat bolul periodic, anu, nachet rogorani, ac bioșit, tavidan, gatile, topul, mobilii, on eclat nelnela, gat sa, sa, tocat, igive gogirdis, mohmare, ba, igive spilendis, mohmare, ba, ba, inahși, on nelnela, sa, tocat, țirdeba, anu, gat sa, ce obșie, ceva, amito, șesad zlebelie, magram, garcoului, sa, tocat, șesotul, irau de nimic. Kiba, ton, erti mirat, sa, ce mi-a zrirazet smak, aris holme isrom, tavaria, ce mtuis, ruinoi os jansari. Imitam rom, sakma otrșirat, zustat, da, im schoda s-o mizeze bez gamoro, șezleba, gogirdiarunda, uknan, tundaci sirera, udenoba, ragața, ca sakma otrșirat, are hobby microbiologii probleme, tunca, talian beuri ruinoma, ca sinjuli, naturalul ric neba este biorom, însă s-ar să arăne problema reacta, talian, argia e mahsovski, deci în zinat gamorceul e ruinoi, odată mi mai înț visul obdiro, adamienim romlebit, amimartulebit midian, uprometi gargoeul informația, ți condeți, mi s-a tuis rom, ai în ruinos ragața problema arce, e pnesim doar odată cu etratare, gamuhatul e schodas cu probleme, bie, ha ce-mi tuis isom, țire de gogirdi condes, a ragații dațului, o să-i sciobie, vidre, gamuhatul e tagui condes, gamuhatul e da ușat crolavim, javie, no bada, asta și-am de, ai meți bunebit, asta e tocat, filosofie, absolut urat, am adamienim, schardam ce erivar, ce mi și nagani, asta e tocat, moțemul obit, ubralot, radgan ce mi profesia, mi ruineoba, ce mi tuisa este seti organoleptikuri, probleme bi, dar am holot organoleptikuri, mai înci seti, asta e tocat, nișnelovania. Da, visurul obdiro, ce mi doneze mi videt, ce ne cartuli meguineoba, ai am patar patar am țire marne pșiru, este problema nacrebat condes. Rasu singeaut. Cinuri, aurive, pirueli romelița, s-a tot ce feri lobitați în prohia perisaris, esaris, s-a tot clasicul lițosit, holuțueni, ta duhe bulite, hitul cel și. Anu, cu eu și ese. Cu eu și, on, lexe de aurge bulit, hlatuiz gangoloba și. Da, s-a interesat. Emitorul s-a arătat lexe de aurge bulit, tot anaclebat cu acțiuni, cartoile, da, este Miharia Holmeru, ai am stilis, asta e tocmai ruino, sa cartoile și rog, am ucide baholme, ghive, lexi, am sota muhaze, zomie, da, tratk, ma unda, rog, proiect, scheuliani, tu și ele bait, cu asta, subucat, scheuliani, e cos. Nu sta tesi, o să tocmai, asta e tocmai motivația, este de multe pizuini, dar ne vis rom, asta e tocmai, iar este asta e tocmai, noi o subuchi, ce ziu, asta e tocmai, clasicul metodit, mă vrem, am edrus, unde stau și, asta e tocmai, și negă nu imunitate să-i zahlu, programul de țară este pe lângă mele, sunt ca tara mea dus pe uri. Să se iau unul, tu să-ți țin scaleț de acolo, mi-a dat gheț, ca stau idanda, mere bolus, are stroa, e simr goale, rațac, tu tot n-ai am, gemoze este țin scale, tavidan are smagram, și am de gheț, lec se dau arge bist onebi, romen se stia am didreb, zhuinos zalian, mihoe bara, da, da, gemone bist, și am de gheț, gemom ceva upro.
ძალიან კარგი, ნამდვილად. Რა რაოდენობას ასხავთ მთლიანად წლის განმავლობაში ზოგადად? Მოსავლენობას გააჩნია, წელიწადს გააჩნია, მაგრამ დაახლოებით 5-6000 ფუთლი წელიწადში. 5-6000 და ძირითადად ექსპორტზე, ხო? მთლიანად. ეს შემდეგი რა არის? ეს არის რაც ძირითადად არის ჩვენი მიმართულება, ანუ ზოგადად ჩინური ჭაჭაზე თავის კლერტიანად ძალიან იშვიათობა კი არა იყო საერთოდ 2008 წელს გადავწყვიტეთ რომ პირველად ესეთი რამ გავიკეთებინა და ესაც ზუსტად განპირობებული იყო არა იმით რომ მე განსხვავებული ღვინო მქონოდა არამედ ზუსტად ამ ნატურალური ღვინის ფილოსოფიით იმით რომ აი მინიმალური გოგირდით მინიმალური ფილტრაციით კონსერვაციით მიგვეღო სტაბილური ღვინო ეს პირველი ღვინო დაახლოებით გვაქვს 5-6% ჩვენი პროდუქციის იმით რომ ძალიან სენსიტიურია რაღაც მიხმარება ჭირდება ხო, მერე ტრანსპორტირების დროს შენახვისას, ტემპერატურის შენახვისას და ასე შემდეგ, ცოტა ძნობი არია. ხოლო აი ეს ღვინო, როგორც ასე თქვა ეს, რასაც ჩვენ ვეძახით ქართულ ტექნოლოგიას თავის ჭაჭაზე კლერტზე, უფრო მდგრადია, გამზრია, უფრო ამტანია, რაც ჩვენ გვინდა, აი პრინციპში ან ნატურალურ მეღვინეებს, რაც ზედ გამოჩენილია, ასე თქვა ეს ტექნოლოგია. 2017 წლის მოსავალია ეს. ძალიან კარგად გამოხატული ჩირის ტონები აქვს, აი ძალიან კარგად კბილი, ჩემთვის ახლა აქ კომში იყო პირველი რაც ვიგრძენი კომშის ჩირის. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და მოგეთ რომ მიგვიღეთ საოცარი გარემო, აი ამ ბუხართან წინა საახალწლო ის იწყება უკვე ასე ვთქვათ განწყობა, მართლა ძალიან კარგი ღვინოებით. მე პირიქით მინდა ანუ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო შენ ამ საერთოდ ამ პროექტისათვის, იმიტომ რომ არა იმიტომ რომ უბრალოდ საინტერესოა ეს, არამედ იმიტომ რომ ესეთი რაღაცები ძალიან დიდ და კარგ გავლენას ახდენს ზოგადად ამ დარგის განვითარებაზე, იმიტომ რომ აი ყველაფერი ხო ჩვენ ხო ფაქტიურად საფსტაფერიც მე არაფერი არ ქონდა, ხო არ ქონდა არც ასე თქვა არც ღვინის ბარი, არც ფესტივალი, არც სატელევიზიო გადაცემა, არაფერი და ეს ყველაფერი ძალიან დიდ გავლენას მოახდენს დარწმუნებულმა მის პოპულარიზაციაში, მის განვითარებაში და შენამაში ძალიან დიდი წვლილი ქონდა ძალიან დიდი მოგება. თან ერთად. იმედი მაქვს, რომ ჩვენი თემები თქვენთვის ძალიან საინტერესო იყო და ასევე გასახარი, მე მეორე ნაწილს გულისხმობ. ეხლა კი მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია AllWineG, ქართული ღვინის მრჩეველი მედია პლატფორმა და ონლაინ ღვინის მაღაზია. მინდა გთხოვოთ, რომ შემოგვიერთდით ჩვენ Facebook გვერდზე, ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად. ეხლა კი დროებით გემშვიდობებით. როგორც ყოველთვის, მომავალ შაბათ შევხვდებით ერთმანეთს ჩვენი გადაცემით ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად.